Έτσι. Όρι. Άργε πιχά. Καλιά. Πάμε στην Κορία. Με όρε πιχμάρτσε να πέφτει γάχτι. Έτσι. Έτσι. Καλιά. Τσέλι, τσέλι, τσέλι. Αχ, αχ. Ναι. Έχαραμε άσφαλη. Είσαι ρητουάλε βιτσίν. Δάβιτα. Αχ, το μαχότσα. Μουσικά σου. Σε βίντεο δάου δε χείς τρουκτόρι. Μουσικά σε, τέμπι αρδάντο. Έτσι δε. Έτσι όρι, σε τα ακτή με φεχαλία. Έτσι δε. Έτσι δε. Κάντα αχτά. Έτσι δε. Παρία, άβηγε τη χάση. Τάτμανε πει άβηγε. Τάτμανε πει, γόγω έπω, κάμω μάρτσι. Τρίγρι κόπι τώρα. Όρι τσάλι γουάξ, με βίκνε πιτσκο ένι. Αμήσω Κλέπιστος καργία. Σασμέλης γάνε τσχομότης. Κι, μαγραμ. Μαρα, τζόπια. Σασμέλης πρόβλημα. Σασμέλης πρόβλημα. Αργάκους πόρμεμπις καούν τζόπες εβες ουτάμπτρες. Καργία, πόρμεμπις τουισάτς. Με βιτ ότι ρομ μάμα κάτσαβιτς τουτακαλδέπιαν. Ουφο καργία χέμα βινάιταν. Ουν τζόπες τέπα ριακτσία. Κουλισμό πράς, μαγαλίτετ. Αμπα? Ζεούλε πριουάτ, να ουρτισε επί σχεούλη, γουάκτ ον τουρι μάσα, μαγραμ, αρουάρτ μοκνί λέπι. Ძალიან ხაუსმენად ან პლასტიურად მრუდენი ვართ. აჰა. უნდა დავიწყოთ სტეპზე ელემენტარული მოძრაობით, ჯერ გახურებით დავშვათ, აი ესეთი თუ შეიძლება მუსიკა. აი და გავაბერ არ ვიცი. 2. მუსიკა სტუდიაში. 1 2. 1 2. მარჯვენა მარცხენა, აი ესე შორი დისტანცია. მარჯვენა მარცხენა. ხელთან ერთად. აბა ხელფასი. ხელფასი მანახა. კარგია. Κάργια. Χτόμι. Ωπα! Πάει σε πάλι. Σόλτσι, χέλεπε, άκαιτε. Πάει με τράβο. Τράβο, τράβο, τράβο. Ρόμπογε πήγα. Μόγε, μόγε. Α, ταζίαν τα άγγελε. Ταζίαν. Κάργια. Άρα, με μακουρεμπέλι ουάρ. Με μακουρεμπέλι από όλε. Άμμο, έτσι. Ζαλίαν σαχάλι σουά, ζαλίαν κάρδιο γαμωτής. Σούντκουά, ჩვეულებრივ ვარ. Სუნთქვა. Თქვენზე არის დამოკიდებული რომ არ დაიღო. გამოგივიდა. თავად ესეთი მოძრაობა. აა ეგ რომ ხმა მარტო დავიდა. ძალიან მარტივია. ეგ არა, ბოდი სხვა. აი ხა, ერთი ფეხი. მეთინი და შეკეთა. მეორე ფეხი. ქვემოთ ხელი. და დავიხაროთ, აუცილებელია რომ დავიხაროთ ვინაიდან. ვითომ ხმალს იღებ უკმის გასცემ მოძრაობა. მეორე ხმალი. რაც ხელს უწყობს ადამიანს მას 25 სამაროვაში. ხმარი ამოიღე თავი მოიგო, მოიგო. აი ეს. შემდეგი. კარგი. შემდეგი მოძრაობა გახლავთ, ხელები გამოადგება. ანალოგიური მხოლოდ ხელი ზემოთ, შემდგომ ქვემოთ და აი ესეთ მოძრაობას ვაკეთებთ. აკა პარაშუტი ხტები. პარაშუტი ხტები სლი პარაშუტი. 1 2. 1 2. ბაიმე. წარმოგიდგენი რომ ხტები პარაშუტს. ბახა, აი ეს. მოდი ახლა ჩემს გვერდზე. და აუცილებელია რომ დავიხაროთ. ვინაიდან ჩართული იყოს ფეხის კვადრიცეპსი, დია. აი ეს იჭიმება. სტეპის შემთხვევაში მხოლოდ ტრიცეპსი. ვიტყოდი რომ არა, ტრიცეპსი ეს გახლავთ. მხოლოდ ვარჯიშდება ფეხის კუნთი. აჰა. რაც ეხება კრიპს, ანუ ბოქსვიტს. ბოქსვიტის შემთხვევაში ვარჯიშდება ზედა სხეული, ტრაპეციული, ტრიცეპსი, ბიცეპსი, ზურგის უგანიერესი მკერდი და შოლდერი. ეს ფეხები რასან ვითარებს? ეგან მოძრაობა. ეს მოძრაობა გეტყვით ახლა. რეაქციას. პლუს ამას კიდე არის ჩაჯდომის მსგავსი და მოგახსენებათ რომ ჩაჯდომა ეგრეთ წოდებული დედლიფტინგი და ანუ მესამე მოძრაობა არ აქვს ჩვენ რომელი სახეობის ჩაჯდომა იქნება არის ბაზა და ამ შემთხვევაში ჩვენ ვაკეთებთ კარდიოს პლუს ფიზიკური ანუ წვა 24 საათის განმავლობაში კალორიულად
მარტივენით რომ ვთქვა. კი, როგორ არა, გავიწყალოთ. ეხლა გააკეთე. რა შეხება კრივს? კრივი. ყველაზე სახალისო დიახ. კრივი აიღეთ, გოგო. ეს მინდა. გაჩვენეთ ეხლა თუ გაინტერესებს. ეს უფასოდ უნდა მიხვიდე, ახლა გააკეთე. უფრო სახალისო. ჩავი, ჩა ეს ხალხოთ მე. დიახ, გავიკეთოთ. და ეგ გადავედი მე მაყურებლებში. ვიყურებ, ცირა კარგი. ვიყურე. გავაკეთოთ მარტივი მოძრაობა. მარცხენა, მარცხენა, მეც მოძრაობთ, მეც მოძრაობთ. 1 2 აი ეს. თავი დაიცვა, 1 2 თავი დაიცვა, 1 2 თავი დაიცვა. კარგია. ისე 2 1 2. სალომე, 1 2 მე აი ხარ, 1 2 თავი დაიცვა. მოიცადებ, ახლა რო მაბნევ. 1 2 3 2 3 აი ეს 1 2 3 გონება შეგვიძლია ამ დროს რა შეიძლება ხარტი რა შეიძლება შემდგომი მოძრაობა აი ხა კეთი შენ გააკეთე ხური გავაკეთოთ გავაკეთოთ კომბინაცია მარჯვენა ხელი გვასპარინგე ფერმანე მარცხენა ხელი დიახ აბერგოტი დახრა და ჰუკი ვიდი გავაკეთე მოვიდეთ მოვიდეთ გავაკეთოთ ჯახო გავაკეთე მოვიდეთ კაი მარჯვენა მარცხენა 3 ქვედა ხელი აი ესე დავიხარეთ დავიხარეთ მომოთ გაძვერი გაძვერი და ჰერცონო ჩაუძრა კარგია შემდეგი მინ არის კაი ნუკა შემდეგი ნუკა შემდეგი ვიცი როგორ არის მოდი გაჩვენო მე ნუკა მე და არა თანაბარ პირობებში ხელს ეცმარი მე აა შენს გააკეთე აა ბალიშებს გააკეთე ხელებზე როგორ 2 აი ეს შეიძლება ჩიქებს გაიგეთ მინდა აი ეს ჩიქებს გაუგეთ მაგარი რა არის ჩუ სამი ეს მარჯვენა მარჯვენა დაიწყოთ 1 2 3 აი ეს რომ მოდი 2 3 კარგი 1 მარჯვენა 3 მოდი აბა კარგი ახლა ჩვენ 2 აქეთ დავდგები მამოთ დავწონე როგორ გიგე 2 2 მარჯვენა მარჯვენა დიახ თავში 2 1 2 გარგია 1 1 1 1 3 1 2 3 ისე მარჯვენა დიახ 1 2 3 ერთი უკრინალ მეუბა. ორი? ორი? ხომაკ მაგარი ძაა. კი, რა თქმა უნდა. რა შეიძლება ბოქსფიტს, ბოქსფიტის შემთხვევაში? ხა, ერთი ფიტის მოიერა დამღალე. აუ, ხელები მეტი. კუნთები ვითარდება, როგორ გითხრათ. ანუ ხდებით მოქნილნი და კუნთის რეაქცია უფრო სწრაფი გვაქვს დროთა განმავლობაში. ანუ, როგორც თქვი, ნავარჯიშების ხეული დავშვათ დაკუნთული. სურვას ასწავლეთ? არა. ეს მომეწონა, მეც გამაკეთებია. ერთი რაღაც მინდა რომ გავაკეთოთ. დია? ერთი წუთი დიდი ბოდიში. ბიჭები? ბიჭები. ჭიდა უბრალოდ რა უნდა ფეხის ამოკავნდა ეს უნდა რა. მომერევა. კარგი. ნაფლაფაში. გავაკეთოთ პირველი კომბინაცია. მარჯვენა, მარცხენა. მარჯვენა, მარჯვენა. 1 2 1 2 3 3 3 მიდი ბახა. 2 3 4 1 2 3 4 აი ეს 1 მარჯვენა. მარჯვენა. 2 მარჯვენა ისე. ბახა, გერე, ბახა. ამა რა შეება. დავაბრუნე, მარჯვენა ისე. მარჯვენა ისე. დაი. ერთხელ კიდე ერთხელ დავიდე. მარჯვენა ორი. მარჯვენა ორი. ეს რა იყო? ზოგჯერ შვები რომ მიეჩვიონ რეაქცია, ანუ დაიხედონ, გამოიხედონ. მიდი, მარჯვენა ორი. 3 4 მარჯვენა, მარჯვენა. ბახა, ბახა. აბერკოტი, აბერკოტი. მარჯვენა. აბერკოტი, აბერკოტი, აბერკოტი. დიახ. აა, ხტი გარგია. მაგრამ, კაი. ეს იმიტომ რომ ხელი კონდა ცუდა. ხელი მაგ ცუდა, მოძრაობა. ბოქსი ასე. ეს ხელი მაგ ცუდა. მოგვიწერება თან დღეს. ბოქსი ადრენალინმა. ერთ-ერთი სახე, ვიქტორია სეკრეტის მოდელი. ხო, ადრენალინი გამოწებულია ეს ყველაფერი, მაგრამ რას ავითარებ? მე რას ეხლა ხონდა თითქოს ვიგზენი რომ მარტო ზედაკანი მუშაობს ახლა. ბოქსის შემთხვევაში კი, მაგრამ დარტმის ძალა ეგრეთ წოდებული ინერცია მოდის ფეხიდან. ანუ ფეხიდან ზემოთ მუშაობს. კლიანის ხეული პრესის ჩართული არის. რა შეიძლება ჩემს პროგრამას? ჩემს პროგრამაში არის სტეპიც და ბოქსფიტიც. ეხლა დიახ. მოდი ხერხს. მაგრამ გაჩვენებთ როგორ. ანუ ეს არის ტაი ბოს მსგავსი მოძრაობები. ანუ აბა დავიწყოთ. აბა ტაიბო გამომა. უნდა გეკეთოს ეს. ტაიბო. არა, ეს არის ეს როგორ. დიჟი ტაიბო. ბახა, ეს ერთიც არის, შენთვის არის, რო იცოდე. აა ვიცი კი. იცი ხო, ძალიან კარგი. მე ჩემს ასე ვდგევარ. მოემზადოთ. ხელები. წავიდა. 1 2 3 4 2 4 5 6 7 1 აა ფეხი შევიდა, ხედა? 3 4 5 6 1 აა მე დავშდე, ხო? 1 ყურება მას დამოვა. ფეხი ფეხი ისე ფეხი
ფეხი. ძალიან კარგად გამოიღურები. წინ. 1 2 3 4. არა, დაასწრაფეთ, გიორგი. 7. თავი. კარგი. კარგი. მოდით მარტივი გავაკეთოთ. 1 2. ხო. კაი, მარტივი. დაიწყოთ. 1 2 და ქვემოთ და მე გადაგიგებ რომ მერე ნახო. ინა 1 2. 1 1 2. კაი, ეს ავიდანთ? კარგი. მე ვარ შიდა კამერა მომძრაობს. სტუდიური კამერა მე ვარ. შემდგომ მომძრაობები გავაკეთოთ სტებზე. აი ეს მინდა რა, ადი ჩამოდი, ადი მარტივი გადა, ეს რაღაცა უფრო ახალია. გავაკეთოთ აი მაგალითისთვის ესეთი. 1 2 3 4 1 2 3 4 1 2 3 4 1 2 3 4 აი ეს კარგია. ერთი ფეხი რა? ამერია. ა აი ესე თულია. თულია დიახ. აი ამ დროს მუშაობს მუცლის პრესი. ფეხით ნაკვთები ამუშავე, ამუშავე ნაკვთები. კარგია. დავშენ. დავშენ. დავიცადეთ რომ სტეპზე სულ თქვა. უნდა გავაკეთოთ. ესე. აი ესე ვიცი. სხვი ჯამზე თქვა, შემოთ ვით გამო. როგორ როგორ როგორ? აი ესე. ხელთან ერთად ეს დასვენების ვარჯიშია? ხა. გასაიშენება ხო? ვიშენ. კარგია. და თუ არ ვარ დაღლილი, მაინც გავაკეთო. მაინც. ცხოვრებისგან ხო ხარ დაღლილი? კი. კარგი. ეხლა გავაკეთოთ კრივის კომბინაციები ერთდროულად. დავგეთ. აა ორი აბერგოთი. 1 2. ჰუკი. ჰუკი. დაქვია? 1 2. ჰუკი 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 1 2 3 ჰუკი ჰუკი 1 2 ჰუკი ჰუკი 4 პაკა ან ეს პროგრამა რომ გაჩვენეთ არის ძალიან კარგი თლიანი სხეულისთვის კრივი ხელები აი ხა ხა ეს მაინტერესებს დაახლოებით ვარჯიში არის საათი და 15 წუთი როდესაც გავიჩენთ ჩვენ დიახ გიორგი, როდესაც დასვენება არის მხოლოდ ეს. როდესაც სულ ადამიანი, რომელსაც რაღაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში არ არის ნავარჯიშები ადამიანი უბრალოდ. ამ შემთხვევაში თავიდანვე ერთ საათიანი პრობლემა. არა, ნელი ტემპით, რა თქმა უნდა, ნელი მოძრაობით. აი პირველი გაკვეთილი, აი მე მოვედი და პირველ გაკვეთილზე რას ჩამიტარებ? პირველი გაკვეთილი დავუშვით. დავიწყოთ აი ესეთი მარტივი როგორც დავიდან. ფსიქოლოგიური მომზადებაა. 2 3 1 2 3 მაი ასეთი. ან მაგალითები ასე მოძრაობა. 1 2 1 აი 2 1 2 დაასვენა ორგანიზმი და მეორე ადამიანი გუმატე საგვეჭიმება ეხა ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება როგორ შეიძლება განვიტვირთოთ ისე რომ დღის განმავლობაში აღარ შეგვაწუხოს დაჭიმულობა აა სიმართლე გითხრათ და დაკავშირებული არის კვებასთან ვარჯიში შედეგი არ ექნება თუ 70% კვებას არ მიმოქცევთ ყურადღებას. 30% არის ვარჯიში. ანუ ნაკლებად ცხიმიანი, რა თქმა უნდა, ნაკლებად ცხიმიანი, ნაკლებად ცხიმეული, შაქრის გარეშე და ანუ ჩაი და ასე შემდგომ. გული რომ მოძრავ გავყოთ. ვახალ მე მგონი ხა ეს მომენტია, როდესაც შენც უნდა აიღო და დასასრულს თეორიულ რაღაცეებში მისია გარკვეულ. არა, დასასრულს უახლოვდება გადაცემა. გული რომ მიყვარს საუყო მაგას. შემო სურე უნდა ებრძოლო. მარხვაზე თუ ხარ და ვერ ეკובה ორგანიზმს სათანადოდ. აა მარხვის შემთხვევაში შეგვიძლია დავუშვათ თევზეული საკვები ვიღოთ სილა. აა შეიძლება ომეგა 3 ან ფიშ ორი ციმის ხელი საჭირო ხო ალბათ. აა როგორ? ურთხევა მასე რომ თქვა ვარჯიშის დროს რომ თქვა სილა გითხათ. კერა საუკეთესო. კომპეტენტური არ არის ეს ადამიანი აი. აა კარგი გაცემა ნელ-ნელა დასასრულს უახლოვდება. ყველამ დავიკავოთ ჩვენ-ჩვენი ადგილები გიორგი შენ და მე ჩემი წიმლის ვარ. მოწინააღმდეგე. აა სანამ დაგემშვიდობებით ორ შაბათამდე აი ესე ვასრულებ. ერთი წამით, ერთი წამით იყო. კი ბატონო. 1 2 3 4. ბახალ დიდი მადლობა. ერთი წამით დაიწყოთ. სანამ დავასრულებ გაცემას ვიტყვი რომ რა წამსაც დასრულდება შუა დღე GDS-ზე მაშინვე დაიწყება კონდიტერების შეჯიბრი TLC-ის გადაცემა აუცილებლად უნდა უყუროთ და ჩვენ გემშვიდობებით ორ შაბათამდე და ვიწყებთ ვარჯიშს. კონდიტერები ორ 25%-იანი ფასი დაგეგმო. ძალიან დაიწყო თქვენთან და მე კიდევ ვიქნები თქვენთან ერთად შემდეგ გადაცემაში. კარგი, ხელი. აუ ნაცვი როგორ წაი. ვარჯიშო, ვარჯიში დასრულდება. ერთი მეორე ხელი. მას, მას. მოდი აი ესე უფრო ეფექტური იქნება. აი ესე დავასწარე. და დაგიბახავთ ძალადობის გარეშე და ასე შემდგომ. ამას ყია მასშტაბებით.